მოცემული გვაქვს ასეთი დიელ-სალდერის რეაქცია, სადაც დიენს აქვს ელექტრონების დონორის ჩამნაცვლელი მიერთებული. Კერძოდ მეთოქსი ჯგუფი. შედეგად კი შეიძლება მივიღოთ ორი ტიპის პროდუქტი. Მაგრამ ერთ პროდუქტს ენიჭება უპირატესობა. ეს კი აიხსნება დიენის და დიენოფილის რეზონანსის სტრუქტურებით. Მოდი დავიწყოთ დიენის რეზონანსით. Ვიცით, რომ ჟანგბად შეუძლია ელექტრონების წყვილების გაცემა, კერძოდ გადავა ამბმაზე, ხოლო რაც შეეხება ამ ორ მაგმას, ერთ-ერთი პი ელექტრონების წყვილი გადავა ნახშირბაზე. შედეგად კი ვიღებთ შემდეგნაირ რეზონანსულ სტრუქტურას, სადაც ჟანგბადი ორ მაგივმით არის ამ ნახშირბათან დაკავშირებული. ეს ნახშირბადი დაკავშირებულია ერთ მაგივმით ამ ნახშირბათან, რომელსაც აქვს თავისუფალი ელექტრონების წყვილი და უარყოფითი მუხტი. ჟანგბადს კი აქვს ერთი თავისუფალი ელექტრონების წყვილი და დადებითი ფორმალური მუხტი. რაც შეეხება ქვედა ნახშირბაძებს, ისინი უცვლელი არიან. გავკეთებ ჩხილებს, რომ ვაჩვენო, რომ ეს არის რეზონანსის სტრუქტურა და გადავალ ჩვენს დიენოფილზე. შეუძლია ამ ელექტრონებს, ორ მაგივმის P ელექტრონებს გადავიდნენ ჟანგბადზე, ხოლო ამ ორ მაგივმის P ელექტრონებს გადავიდნენ აქ. შედეგად კი ვიღებთ შემდეგნაირ რეზონანსულ სტრუქტურას, სადაც ეს ნახშირბადი დაკავშირებულია ორ მაგივმით ამ ნახშირბათთან, რომელიც დაკავშირებულია ამ ჟანგბათთან, რომელსაც აქვს უარყოფითი ფორმალური მუხტი. აქ აქვს კიდევ ერთი ბმა, ხოლო რაც შეეხება ამ ნახშირბათს, იგი არის ამჯერად დადებითად დამუხტული, რადგან მას მოვაცილეთ ბმა. გავუკეთებ ჩხილებს, რომ ვაჩვენო, რომ ეს რეზონანსის სტრუქტურებია და მოდი დავაკვირდეთ ახლა ჩვენს სტრუქტურებს. ხედავთ, რომ დიენში ეს ნახშირბადი არის უარყოფითად დამუხტული, ხოლო დიენოფილში ეს ნახშირბადი არის დადებითი ფორმალური მუხტის მატარებელი. ვიცით, რომ საპირისპირო მუხტები ერთმანეთს მიიზიდავს, ამიტომ მოდი გადავხატავ ჩვენს დიენს და დიენოფილს შემდეგნაირად და ვაჩვენებ ჩვენს პროდუქტს. ამოვატრიალებ ჩვენს დიენს და ვაჩვენებ პირველ რეზონანსის სტრუქტურას. დიენოფილს კი იგივენაირად დავტოვებ. რეზონანსის გამო ეს ნახშირბადი არის ნაწილობრივ უარყოფითად დამუხტული, ხოლო ეს ნახშირბადი არის ნაწილობრივ დადებითად დამუხტული. შესაბამისად ერთმანეთს მიიზიდავენ და რეაქცია ამ ორიენტაციით განხორციელდება. ამიტომ ეს ელექტრონები გადადიან აქ, რომ შეიქმნას ბმა ამ ორ ნახშირბათ შორის. ეს P ელექტრონები გადადიან აქ, რომ შეიქმნას ბმა ამ ორ ნახშირბათ შორის. ხოლო SP ელექტრონები გადადიან აქ, რათა შეიქმნას ორ მაგივმა ამ ორ ნახშირბათ შორის. შედეგად კი ვიღებთ ასეთ პროდუქტს. აქ გვაქვს ჩვენი მწვანე ორ მაგივმის ერთ-ერთი P ბმა. აქ გვაქვს ჩვენი წითელი ელექტრონებით შექმნილი ბმა. აქ კი ჩვენი ლურჯი P ელექტრონებით შექმნილი ბმა. აქ გვაქვს ასევე კარბონილის ჯგუფი. ხოლო როგორც ხედავთ, ჩვენი მეთოქსი ჯგუფი აღმოჩნდა ქვედა ნახშირბაძე. ანუ გამოდის, რომ ეს პროდუქტი არის უფრო დიდი რაოდენობით ჩვენს რეაქციაში, რადგან მას პრიორიტეტი ენიჭება მუხტის გამო. ამ ნახშირბადის ნაწილობრივი დადებითი მუხტის და ამ ნახშირბადის ნაწილობრივ უარყოფითი მუხტის გამო.